უფრო სასაცილოც არის და უფრო რაღაც ადამიანურია, როცა შეგიძლია საკუთარ თავზე იხუმრო და ბევრად უფრო მარტივი ხდება ალბათ მერე რაღაცების დანახვა საკუთარ თავში, როდესაც შეგიძლია რომ საკუთარ თავს დასცინო. ეგ ამბები რომ მცოდნოდა გარდატეხის პერიოდში და იმ კარგი იქნებოდა, ხო? მერე ეგ რაღაც გამოცდილება და ის გაძლევს, რომ ეგრე ჯობია და ეგ ცუდი არ არის. ხო, უფრო მარტივად უყურებ ალბათ მერე რაღაცეებს ცხოვრებაში და ნაკლებად მე საერთოდ მგონია რომ ადამიანი რაც უფრო ნაკლებად სერიოზულად აღიქვამს საკუთარ თავს, უფრო უკეთესია. იმიტომ რომ ნუ არ ვართ ეხა ეგეთი აი ტიპები რომელიც ესე რომ დადიან, აი ესე, ცხვირაწეულები. მაგრად მარტივად ენარცხებიან მერე ძირს. ზატოიჩი არის ეგეთი ფილმი ტაკეში კიტანოსი, სადაც ეს მთავარი გმირი, სპოილერი გამომივა, ოღონდ თუ ვინმეს მაგის ყურება გინდათ, არა მგონი, არა, ვინმეს თუ გინდათ ყურება, სპოილერი გამომივა ეხლა. არის ბრმა სამურაი, რომელიც ძალიან მაგრად ჩხუბობს. რა საინტერესო ბრმა სამურაი. ძალიან სასაცილო ფილმი არის, ანუ მომენტებში ძალიან სასაცილო რაღაც ეპიზოდები არის და ეს ბრმა სამურაია. ოღონდ ბოლოს, აი სპოილერი სადაა, ირკვევა რომ არაა ბრმა თურმე, იტყვება. მაგრამ ეს რო აი როცა ირკვევა რომ არაა ბრმა, ქუჩაზე მოდის და უცებ ქვას წამოკრავს ფეხს და ვარდება და ჰაერში რო ვარდება, ამ დროს კადრით შერდება და ტექსტია ბოლოს რომ არა აქვს მნიშვნელობა ბრმა ხარ თუ არაო, ძირს თუ არ იყურები და ზემოთ გაქვს ცხვირი აწეული, რომ შეიძლება ქვას წამოკრო ფეხი და დაენარცხო. და ზუსტად ეგ ვარიანტია, როცა ესე დადიხარ და გგონია რომ შენ ხარ აი ყველაფერი და მოგაქვს, უკვე მოდიხარ და მოგაქვს. ძალიან დიდი შანსია ქვას წამოკრა ფეხი და დაეცე და რაც უფრო მაღლა ადიხარ, უფრო მტკივნეულია მერე ჩამოვარდნა იქიდან. აბა რა.